ასათი წლის იუბილესადმე მიძღვნილი საღამო მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში გაიმართა. შეხვედრაზე მწერლებმა და ილუსტრატორებმა გამოცემის ისტორია გაიხსენეს და მის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. როგორც ღონისძიებაზე აღინიშნა ასათი წლის წინ ჟურნალი ბავშვებისთვის ნაკადულის, მოგვიანებით კი ოქტომბრელის სახელით გამოდიოდა. საბავშვო შემეცნებითი ლიტერატურული ჟურნალი ახლა თვეში ერთხელ გამოიცემა და მოზარდებისთვის საინტერესო ინფორმაციას აერთიანებს. საიუბილეო თარიღის ფარგლებში გამოცემის საარქივო ნომრები და მასალებიც გამოიფინა. ყველა ჩვენი თაობა, ჩვენზე დიდი თაობები და ჩვენ მომდევნო თაობა, დღევანდელი ბავშვებაც ამ დილას, ამ ჟურნალ დილას კითხულობს. დღეს ის არის არამატერიალური კულტურული ძეგლის სტატუსს მინიჭებული ჟურნალი, მაგრამ მაინც ძალიან მომჭირს ისე, რომ რაღაცა ძალიან გულიწყვება ყველას და გვინდა, რომ მოიწყოს რაღაცნაირი აქცია. ალბათ ყველამ შევიძინოთ ჟურნალი დილა. ინახულებს იმ ძველ ტრადიციას ჟურნალი, როგორც რის საფუძველზეც დაარსდა. ეს არის ლიტერატურულ შემეცნებითი ჟურნალი და ყველაზე მთავარი მისი მისია არის ქართული საბავშვო მწერლობის განვითარებაზე ზრუნვა, ახალი ავტორების მოზიდვა და საბავშვო ილუსტრაციის განვითარება. ქართული ჟურნალთან არის ყველაფერი დაკავშირებული. ყველა ავტორი, ვინც კი ქმნიდა საბავშვოში რამეს, იბეჭდებოდა ჟურნალში და აქვს კიდევ ერთი პლუსი. ჩვენთან არ იბეჭდება უკვე გამოქვეყნებული მასალა. პირველად უფლება ექსკლუზიური აქვს დილას.